მიუხედავად იმისა, რომ ქიმიას ჯერ კიდევ 2 წლის მერე დაიწყებს სკოლაში, მაინც უკვე სერიოზულ ცდებს ატარებს თურმე. მაშასე შეეგებეთ აფინა ბიგვალა. გამარჯობა. მე აფინა ვარ 12 წელს. გიჟი ხარ ხო ცოტა? ცოტას ვარ ვიტყვი. გიჟი პროფესორის ვარცხნილობით, იმიტომ ხარ. რა თქმა უნდა, გიჟი მეცნიერი ვარ. მართლა გიჟი მეცნიერი ხარ? რატო გადაწყვიტე მაგ მეცნიერებით რომ დაკავებულიყავი რა, ვინ მეკავს სახში? დედა მუშაობს ექსპერიმენტორიუმში. ექსპერიმენტორიუმი მუზეუმია, სადაც ძალიან მარტივად და სახალისად შევისწავლე მე ქიმია და ფიზიკა. ვატარებ სხვადასხვა ცდებს. ოჩა, რა მაგარი გოგო ხარ. დედა ყოველთვის გამოწევს შემდეგი დღის გაკვეთილები, მზად გვაქვს თუ არა. თვითონ კი დიდ დროს სამსახურში ატარებს და ამიტომ უკვე 5 წელია დედასთან იწოს სამსახურში სიარული. და შეიძლება იძულებული ხარ რომ ქიმია და ფიზიკა ისწავლო, გინდა არა? იძულებული არა. არა, მას ყველაზე მეტი გასართობი არ არის სამსახურში და როგორ არა? შეგიძლია ლურსნებიან სკამზე დაჟდე. შეგიძლია შეგიძლია. არა, არა, იძულებული არა მაქვს. კარგი, შეგიძლია აწიო. შეგიძლია ჩაჟდე გიგანტურ საპნიან ბუშტში. ის კი არა, შეგიძლია რომ ელვა დაიჭირო ხელით. მაგრამ ჩემი საყვარელი ადგილი მაინც ქიმიის ლაბორატორია, სადაც ცდების ჩატარება შემიძლია. აბა სად არის დედა? დედა აქ არა, დედა სამსახურშია. რა ლაპარაკობ, ასე გვიანობამდე მუშაობს? რა თქმა უნდა. აბა ვინ მოვიდა საგულ შემატკივრად ჩვენ? ან დედას მეგობრები და ჩემი მეგობრები მოვიდნენ. გამაცანი. ა დედას მეგობარი თათია და ჩემი. გამარჯობა თათია, რომელია თათია? აი თათია უკაროზის ის არის თათია. ლიკა, ჩემი ძმა ბაგრატი. გამარჯობა ლიკა, ეს ვინ არის ძმა? დიახ. ბაგრატ, გაუმარჯოს. როგორ ახარ? და უკან კიდე ერთი ჩემი მეგობარი გიო. ეს არის გიო. უკან. დიახ. გიოს გაუმარჯოს. მადლობა რომ აქ ახარ. მოდი სანამ ღრუბლად ან ყინულად გადაგიქცევი ვარ დაველაპარაკები ორი სიტყვით ხო? დაველაპარაკე, არა პრობლემა. მადლობა. თათია, ექსპერიმენტორიუმის დირექტორი? დიახ, დიახ. ასეთი პატარა და უკვე დირექტორი გოგო? არც ისე პატარა, მაგრამ ბავშვებმა გააკეთეთ რაღაცა საინტერესო. ახალმა თაობამ ძალიან მომწონს ეგ ამბავი. და ბევრი ბავშვები გყავთ. ექსპერიმენტორიუმი არის სამეცნიერო ინტერაქტიული მუზეუმი და მეტწილად ბუნებრივია ბავშვები არიან ჩვენი ვიზიტორები. კარგი. მე მაინტერესებს შე რო ცუდად იქცევი სახში. დედა როცა სახშია? ხო. როგორ გემოქრება ხოლმე ცუდად თუ იქცევი? შეჭამე საჭმელი თორე რაღაც ნატრიუმის ქლორიდს დაგაყრი თავზე და რა. აი რითი გემოქრება ხოლმე? ვთქვი ყვარწების გადაგდებით. ა ტყლარწებითაც ერთობი? შეიძლება ამზადებ? რა თქმა უნდა. ადვილია ტყლარწის მომზადება? ძალიან. ჩაგვიტარებ ექსპერიმენტებს? კი. ჩემი საყვარელიც და არის საერთოდ აზოტის ბურბუშელებში გაყინა და შემდეგ ჭამა. ხო, ალბათ გამიკვირდება აზოტი და ჭამა? ხო. ხო, გამიკვირდა. ხო. აზოტი ჩვენი ჰაერის 78% შეიცავს და იგი სრულიად უსაფრთხოა, მაგრამ აქ ჩავატარებ 20% აზოტით, მაგრამ ეს ბურბუშელების ჭამა არ იქნება. ხო, არა, მე არ შევჭამ მაინც. რა ვიცი, რა მაგარი იქნება და დრაკონი გადაიქცევდი, მაგრამ ეს მუზეუმში შეგიძლია გაკეთო, მე როცა წაგიყვან. მე წაგიყვან მუზეუმში. დრაკონად გადამაქცევ? კი. აინშტაინი ყავთ? თმა ისე გაკ დაახლოებით აინშტაინი, ვინ ენის გამოყოფაც იცი, ხოჭო. კარგი, მე მაგ შემთთვის საჩუქრები. კი ბატონო, მიყვარს. წინასწარ ვაჩუქებ რა, იცი რაღაცა თარ გადამაქციოს მართლა ექსპერიმენტი დროს. ამიტომ წინასწარ მოვასწრებ და მოგართმევ ჩვენი სპონსორისგან. ჩერო, არ შეაჩერო ბედნიერება. ლოკომოკოს ნაკრები რძის პროდუქტები, ამას ანუ ქიმია არ ურევიოს ხოთეშორის. ხო, კარგი. და ნურჩენ ნურშეურებ, პირდაპირ შეგიძლია მიირთვა. და ეს არის ქართული ბრენდისაგან, نيكოლისაგან. ჰენდმეიდ პროდუქცია, რომელშიც ასევე მოთავსებული არის ამ ყუთში ვაუჩერი. ფასდაკლების ბარათი ერთწლიანი. და კეთილი სურვილები. შენ სახელზე არ გითქვია? აა, აფინა ბერძნულ მითოლოგიაში სიბრძისა და ცოდნის, ომისა და გამარჯვების ქალღმერთი იყო და ამიტომ დამარხა დედამ. ვაიმე, შემეშინდა ეხლა. ექსპერიმენტების დრო დადგა. ხო და მე და აფინა ეხლა ექსპერიმენტებს ჩავატარეთ, მე ვიქნები მისი ასისტენტი. მე დირექტორი. შენ დირექტორი. რა კარგია, რა ას
გამოიცვიო. დავიწყოთ? კარგი. პირველ რიგში ბოცხში აზოტის გადმოსხმაში უნდა დამეხმარო. და როგორც კი მეტალს ახურს დავახურო, იმ წუთასვე იღებ იმ კასრს და ყრი კასრში, დიდ კასრში. ნელა, ნელა გაჩე, გაჩე. კიდე, კიდე, კიდე. მიდი, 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 მიდი. Всё. გაჩერდი ჯერ. მე ჯერ უნდა დავახურო, გაჩერდი, გაჩერდი. აი გამოდი. ვაი, უნდა გამიფრთხილებინე? ყველაფერი კარგად იქნება. ეხლა აქ თავი რო იყოს ვინმეს? დახურულ სივრცეში აზოტის წნევა მაღლა იწევს. ამიტომ იგი ბოთლში არ გაჩერდა და გახესკა კასრი კი ბურთების სამახერხლა გამოიწვია. გვაქვს კასრი, რომელშიც მე დავამატებ კალიუმის იოდიდს. წყალში გახსნილ კალიუმის იოდიდს. კალიუმის რა? კალიუმის იოდიდს წყალში გახსნილს. სადა უკან ჩამოიწია მე? რჩევას მოგცემ. ნელა, ახლას არ მიხვიდა ქიმიურ დამწვრობას მიიღებ. ნელა, საშია. გაგაფრთხილე. განსოი, რატომ განსოია? ეს დაკი ყველაზე მეტად მოგეწონება. აქაც შენი დახმარება მჭირდება. ახლა მე მოგცემ შენ ხელთათმანებს, რომელიც აუცილებლად უნდა გაიკეთო. წინარეს შემთხვევაში დაიწვევი. აიღებ ამას. გადმოასხავ აი ასე. მე ამჭირდება გოგოშკურაძე ესე უბრალოდ ნაზად. მე მინდა გიჟი მეცნიერივით. როგორც მე შემეფერება. ძალიან ჩქარა და საფა და უცებ უკან. გასაგებია? აი ხედა ჩქარა. ნელა, ნელა, უნდა სერიოზულად სწრაფად ესე და უცებ უკან უნდა გამოხვიდა. სამი. ჩქარა! გამოდი! დადეკი, დადეკი!